ქვეყნისთვის გაწეული უდიდესი ღვაწლის გამო მადლიერმა ერმა მეფე დავითს აღმაშენებელი უწოდა. საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ დავით მეფე წმინდანად შერაცხა. Მისი ხსენების დღეს 8 თებერვალი დააწესა. გელათის სამონასტრო კომპლექსში ტრადიციულად უამრავი ადამიანი ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან იმყოფებოდა. დავითობის სადღესასწაულო წირვის შემდეგ ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა დიდი მეფის საფლავთან პარაკლისი გადაიხადა. დღეს მართლმადიდებელი სამყარო აღნიშნავს შენი დიდი მეფის. Მეფეთა მეფის. მესის მახვილის შენების დღეს. დღევანდელი დღე. ეკუთვნის არა მარტო აღმაშენებლის მოღვაწეობის დროს, ის მარადიული ღვთის ბრძანების აღსრულებელი მეფე იყო. ბიბლიური მეფე იყო. რა გააკეთა მაგან, რა კანონი შეასრულა. მან შეასრულა ის, რომ როცა ზეცირი მამის ნებით ეუწყას სამუელ წინას არ მეტყვეს, რომ სამუელისის უნდა მირონი ეცხო, სამეფო, აცხო, მაგრამ ვერ გაამართლა. მე დავით წინას არ მეტყვეს აცხო. და რა დანიშნულება მისცა ხელისუფლება დედამიწაზე მეფემ, ზეცირი მამამ? მეფის ვალდებულება იყო, რომ სასულიერისთვის მიეხედა და ღმერთისკენ წაიყვანა მრევლი ქვეყანა. აი ეს მაგალითი მან ბრწყინვალედ შეასრულა. ამიტომაც ჰქვია მას აღმაშენებელი. ამიტომაც არის ის ყველა კაცის, ყველა ოჯახის, ყველა დროის მასშტალებელი და ბედნიერია იერი, რომელსაც ასეთი წინაპარი ჰყავს. აი ამას გილოცავთ. ეს არის ბედნიერი ადგილი, წმინდა წმინდა ადგილი, რომელიც თავის ისტორიას დაუბრუნა, ნამდვილ ისტორიას. ბედნიერი ყავთ, გახარებულ ჩვენთანაც ღმერთ. დღეს უდიდესი დღესასწაული გახლავთ ყველა ქართველს ულოცავ, ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს. მიხარია ძალიან, რომ საქართველოს თითქმის ყველა კუთხიდან მოსალოცად გელათის სამონასტრო კომპლექსში ამობრძანდა მრევლი. Da რაც შეეხება სურვილს, ალბათ ყველა ქართველი და ყველა მართლმადიდებელი, ყველა დედა ისურვებს. მისმა შვილებმა იცხოვროს ისეთ ქვეყანაში, როგორიც დავითის ხანა იყო. დავით აღმაშენებელი საქართველოს ძლიერება იყო. დიდი მეფე დავით მეფსალმუნიდან, მისი გამაგრძელებელი, ერთიანდა ძლიერ საქართველოში გვეცხოვროს, როგორც დავით მეფეს უნდოდა. დავით აღმაშენებელი 16 წლის ასაკში გამეფდა. სამეფო გვირგვინი მან ბაგრატის ტაძარზე დაიდგა. რთული მემკვიდრეობა ხვდა წილად. ერთ-ერთმა ყველაზე დიდებულმა და წარმატებულმა ქართველმა გვირგვინოსანმა თავისი მეფობის პერიოდში მოახერხა ის, რაც მისმა ღირსეულმა წინაპრებმა დიდი ძალისხმევის მიუხედავად ვერ შეძლეს. მისი სიყვარული, მისი ლოცვა ზეციდან მოუწოდებს სულად ქართველ ერთს გაერთიანებისაკენ. ვერც ერთი დიდი პოლიტიკოსი ვერ იტყვის იმას, რაც მან თქვა. შევასრულე მე ყოველივე პატიოსანი და ცხოვრს მოყოფელი ჯვარი ძალითა და მადლით და მასვე ვაბარებ ჩემ სამეფოსა და საუნჯესო. გელათ სასულიერო აკადემია, რომელიც საუკუნების სიღრმეში იყო დანთქმული, მისი მაღალ ყოვლად უსამღვდელოესის ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის დიდი ძალისხმევით აღორძინდა. რუის ურბნისის საეკლესიო კრება სწორედ დავით მეფის თაოსნობით იყო მოწვეული. მან საქართველოს გაერთიანება ერისა და ბერის ერთობით შეძლო. განსაკუთრებულია როგორც სასულიერო კუთხით, ისე საერო სახელმწიფო კუთხით მისი მოღვაწეობა. 1106 წელს გელათის სასულიერო აკადემიის დაარსება, რომელიც მეორე იერუსალიმ და სხვა ათინა გახდათ. მანამდე 1103-1104 წლებში რუის ურბნისის საეკლესიო კრება, რომელიც მნიშვნელოვანი გარდამტეხი ეპოქა აღმოჩნდა ჩვენი ეკლესიის ცხოვრებაში. შემდეგ აი სამეფო მონასტრის საძვალის აგება, სადაც 24 მეფე გახლავთ დაკრძალული, როგორც ერთიანი საქართველოს, ისე იმერეთის მეფეები. და
Und das hat sich das als Ostdachutzas Gardaizola, Mandatova, Historiulis Sakartolo, Didgoris Bzola Mogebuli, Kantavis Suplebuli, Nikopsit, Kandalu Bandadis, Offsetidan, Aregazamdis. Minda Mepe David Armaschenebis, Oilik Medebachtis, Admisasoebita, David Reviti, Ogan Schaluli, Amazemet Oleps, Kalobanis in Anvisanz, Gasautari Tamdablobis, Kamum Hat Olia, Missi Anderzi, Romis Tanachmadats, Didi Mepe Kartazole, Bishemdek, Monastri Shemosasulci Daikerzala. Sulia Sakartolos, Lotsav. David ist seine Bistress, weil David mir wohl so ist, alles amaglebuli, drei amaglebuli, snoba, Romelitz assoziiert der Bacchani, Quernis, Sulier, Physik und Klianobastan, die Dramatjöbetan, die Historia standam, die Tolchen Taganisatus, Nadulat, Samaro, Andres Arvishna, Andres Seimovs Eri, Berida, die Tolchen Taganitres, Vosuliwart, Gelati Samunastrokomplexis, Adats, Mozits Ebit. Gmerto, es ჩვენი დაქუცმაცებული საქართველო, გაამთლიანე, სიყვარულით, როგორც დავითის დროს იყო, ერთიანობა, სიძლიერე, ასეთი სიძლიერე ქონებოდა ჩვენს ერს, ჩვენ ხალხს, ჩვენ სულიერ დევს, ძმებს და ყველანი დალოცვილი ამყოფოთ. Გელათის სამონასტრო კომპლექსში, საზეიმო წირვის შემდეგ სხვადასხვა ღონისძიებებთან ერთად ქართული საგალობლების ფესტივალიც გაიმართა. Маши სხვადასხვა სამუსიკო გუნდები მონაწილეობდნენ. ყველა ერი საკუთარ თავს ალბათ ხელოვნების რომელიმე ერთ დარგში გამოხატავს განსაკუთრებულად. საქართველოს შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა მუსიკალური ხელოვნებაა და მისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოხატულება საგალობლები. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ 8 თებერვლისათვის გაგვეკეთებია საგალობლების ფესტივალის ორგანიზება და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენს შეთავაზებას გამოეხმაურა ძალიან ბევრი კარგი გუნდი, მათ შორის ანჩის ხატის ტაძრის გუნდი, რომელიც ახლა ასრულებს კიდევაც საგალობლებს. Ასე უკვას ერთი მონაწილე თბილისიდან გუნდი ახსავალი, ჩვენი სასულიერო სემინარიის გუნდი იაგდარი, ასევე ბაღდათის სალოდვარო სკოლის ახსაზრდელები და ეს კარგი ამიტომ რომ პროექტი ორი წლის წინ განხორციელდა და მას უკვე აქვს საკუთარი პროგრამა და ალბათ მომავალში ეს ჩვენი ფესტივალი ტრადიციული გახდება. Ერი და ბერი დღეს ერთად იყო, თუმცა მხოლოდ გელათის მიწაზე, იქ სადაც დიდი დავითი განისვენებს.